მოგესალმებით, თქვენ უყურებთ დღის ამბებს. Телекомпания ქართული არხის ეთერში და დღის ყველაზე მნიშვნელოვან სიახლეებს წარმოგიდგენთ ამ დროისთვის გიგა აბულაძე კოლეგებთან ერთად. საქართველოს პრეზიდენტმა ზურაბ ჟვანიას წმინდა გიორგის სახელობის გამარჯვების ორდენით დააჯილდოვა. გიორგი მარგველაშვილმა ორდენი ექს-პრემიერის ოჯახის წევრებს საზეიმო ვითარებაში გადასცა. გადავცემთ ბატონ ზურაბ ჟვანიას ზურა წვლილი თანამედროვე ქართული სახელმწიფოს განვითარებაში არის მართლა ძალიან დიდი. მაგრამ მე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ზურა არა მარტო როგორც პოლიტიკოსი მოღვაწეობდა, ზურა მოღვაწეობდა როგორც სახელმწიფო და საზოგადო მოღვაწე, ადამიანი, რომელიც ანვითარებდა არა მარტო სახელმწიფო ინსტიტუტებს, არამედ მთლიანად ავითარებდა საზოგადოებას, მედიას, სამოქალაქო სექტორს და უნებრივია იმ ტკივილით, რაც გვაქვს ზურას ჩვენგან წასვლის პარალელურად, ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი მადლიერებაც იმისთვის, რაც მან გაუკეთა ჩვენ სამშობლოს და მე უნებრივია ოჯახს კიდევ ერთხელ მადლობა მინდა ვუთხრა. საქართველოში განხორციელებული პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოცულობა 2014 წლის მესამე კვარტალში 508 მილიარდ ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც 99%-ით აღემატება 2013 წლის მესამე კვარტალის დაზუსტებულ მაჩვენებებს. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრი რაგლი ღარიბაშვილის საერთაშორისო საფინანსო კორპორაციის წარმომადგენლებთან გამართულ შეხვედრაზე გახდა ცნობილი. მხარეებმა საქართველოს საინვესტიციო პოტენციალზე საინვესტიციო კანონმდებლობის საერთაშორისო სტანდარტებთან დაახლოების მიზნით გადადგმულ ნაბიჯებსა და საერთაშორისო საფინანსო კორპორაციასთან თანამშრომლობის გაღრმავების პერსპექტივებზე ისაუბრეს. ვისაუბრეთ გლობალურად არსებულ მდგომარეობაზე, ცვლილებებზე, გამოწვევებზე, ასევე შევეხეთ გაცვლითი კურსის ცვალებადობას, რომელიც გამოწვეულია სხვადასხვა ფაქტორის გამო. ერთ-ერთი ყველაზე გამოკვეთილი მიზეზი არის ცნება, რომელსაც ეკონომისტები ვიცნობთ როგორც შედარებითი ფასების ცვლილებები. ეს შედარებითი ფასები არის როგორც ევროზონაში, ევრო ფასებმა კლება დაიწყო მნიშვნელოვნად და ამავდროულად მოხდა დოლარის აფასება. აიმიტომ რომ ადრე ფულად საკრედიტო პოლიტიკა ამერიკის შეერთებულ შტატებში იყო მოშვებული, ეხლა გამკაცრდა, შესაბამისად მოხდა დოლარის აფასება, ამან თავისთავად პოვა ასახვა ლარზე, რაც არანაირად არ ნიშნავს იმას, რომ ლარს რაიმე პრობლემა აქვს პირიქით, ლარი არის მოქნილი, ამით დამტკიც და მისი სიძლიერე იმდენად რამდენადაც ქვეყანაში, რომ სავალუტო კომპონენტმა აითვისა ეს რყევები, ეს ძალიან კარგი ნიშანი. საქართველოში გამოწეული რეზონანსი პრინციპში იყო იმით განპირობებული, რომ ეკონომიკაში ძალიან დიდია დოლარიზაციის დონე, აქედან გამომდინარე ეს კიდევ ერთი აქცენტია, რომელზეც შეიძლება ქვეყანაში ვიმუშაოთ და გაიზარდოს ლარის დომინანტური პოზიცია და შემსუბუქდეს დოლარის პოზიცია. საქართველოს პრეზიდენტი ბაბუშერას ტრაგედიის დროს გარდაცვლილთა სამოქალაქო პანაშვიდს დაესწრო. გიორგი მარგულაშვილმა გარდაცვლილთა შთამომავლებს კიდევ ერთხელ მიუსანძიმრა და მათ გმირობაზე გაამახვილა ყურადღება. ჩვენ კიდევ ერთხელ მივაგებთ პატივს იმ ხალხს, ვინც თავისი სიცოცხლე შესწირა ჩვენი ქვეყნის მთლიანობას და სიძლიერეს. ყველას გვახსოვს, რომ იყო ბევრი გმირობა, დარჩა დიდი ტკივილი. მაგრამ მე მიხარიერებ ჩვენ ვდგავთ ნაბიჯებს ამ ჭრილობების მოსაშუშებლად და მე მინდა მადლობა ვუთხრა ყველა იმ ადამიანს, ვინც მონაწილეობდა ამ ადამიანების გადმოსვენებაში და ვინც მონაწილეობს ჩვენს საერთო ტრაგედიის ჭრილობების მოშუშებაში. ბაბუშერას აეროპორტში თვითმფრინავი საფეთქებისას ერთი ოჯახიდან დაღუპული 4 ქართველი გმირის ვასიკო და ნუკრი ციკლაურების და თემურდა ზურაბ ზალდასტანიშვილების თბილისში სიღმის ძმათა სასაფლაო სამხედრო პატივით დაკრძალეს. სამგლოვიარო რომ ცერემონია საქართველოს პრემიერ-მინისტრი რეკლი ღარიბაშვილი დაესწრო. პრემიერ-მინისტრმა დაღუპული ქართველი გმირების ოჯახ სამშობლოს ტერიტორიული მთლიანობისთვის გაღებული უდიდესი მსხვერპლისთვის მადლობა გადაუხადა და ისაუბრა საერთაშორისო წითელი ჯვრის კომიტეტის როლზე, რომელიც დახმარებითაც მოხერხდა სწორედ ამ გმირების საქართველოში გადმოსვენება. ძალიან ტრაგიკული დღეა, მაგრამ ამავე დროს პოზიტიური დღეც არის, იმიტომ რომ ჩვენ დაკარგული, ამდენი ხნის დაკარგული მოძრაობები მივაბარეთ ხედრული პატივით მიწას. ეს ბიჭები, ეს გმირები
დაახლოებით 22 წლის განმავლობაში მათი საფლავების კი უცნობი იყო. ძალიან დიდი სამუშაო გაწია ჯგუფს მოახერხა ამ ბიჭების გადმოსვენება. შეულიური მიწის მდგარება და შესაბამისი პატივით დაკრძალვა. შინაგან საქმეთა სამინისტროს სამეგრელო ზემოსვანეთის სამხარეო მთავარი სამართველოს ფოთის საქალაქო სამართველოსა და ვაკე საბურთალოს სამართველოს პოლიციის მეორე განყოფილების თანამშრომლებმა ერთობლივად ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო საგამოძიებო ღონისძიებების შედეგადაც 991 წელს დაბადებული ნიკაზა ძარცვის ბრალდებით დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ ბრალდებულმა 30 ნოემბერს გვიან ღამით ფოთში ძალის გამოყენებით შეაღწია ცისანაკს ბინაში მათ ბინის პატრონსა და მის ქალიშვილს სიცოცხლის მოსპობის მუქარით მართლწინააღმდეგოდ დაეუფლნენ 2400 ამერიკულ დოლარს და 12.857 ლარად შეფასებულ ოქროს სამკაულებს, რის შედეგადაც შემთხვევის ადგილიდან მიიმალნენ. ბრალდებით სამიმპერი დავაკავეთ, რომლებმაც გვიან ღამით ფოთში ძალის გამოყენებით შეაღწიეს მოქალაქის ბინაში. ბინის პატრონსა და მის ქალიშვილს ფიზიკური შევრაცხვა მიაყენეს. სიცოცხლის მოსპობის მუქარით მართლწინააღმდეგოდ დაეუფლნენ 2400 ამერიკულ დოლარს და 12.857 ლარის ღირებულების ოქროს სამკაულებს, რის შემდეგადაც შემთხვევის ადგილიდან მიიმალნენ. ბრალდებულები მომხდარიდან რამდენიმე დღეში თბილისში დავაკავეთ. გამოძიება წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ ბინაში შეღწევით ძალადობით ჩადენილი ძარცვის ფაქტზე მიმდინარეობს. საქართველო ევროკავშირის შორის სუვიზო მიმოსვლამდე ძალიან ცოტა დრო დარჩა და დარწმუნებული ვართ, ის ახალ სტიმულს მისცემს ეკონომიკურ განვითარებას. ამის შესახებ გერმანიის საგარეო საქმეთა ფედერალურმა მინისტრმა ფრანკ-ვალტერ შტაინმაიერმა საქართველოს პრემიერ-მინისტრ ეკლი ღარიბაშვილთან შეხვედრისას განაცხადა. ფრანკ-ვალტერ შტაინმაიერი გერმანიაში ქართულ-გერმანული ბიზნეს ფორუმის ჩატარების ინიციატივითაც გამოვიდა და განაცხადა, რომ ის ხელს შეუწყობს როგორც ბიზნესებს შორის კონტაქტების გამყარებას, ასევე დამატებითი ინვესტიციების განხორციელებას. ბიპი საქართველოს წარმომადგენლობა სპეციალური საგანგებო ღონისძიებების ცენტრის სტრატეგიული მილსადენების დაცვის დეპარტამენტის დირექტორი ზაზა ფანსულაია და დეპარტამენტის პირადი შემადგენლობა სპეციალური სიგელებით დააჯილდოვა. სტრატეგიული მილსადენის უსაფრთხოების უზრუნველყოფის სფეროში სამსახურებრივი მოვალეობების სანიმუშოდ შესრულებისა და სამოქალაქო სექტორთან ურთიერთობების გაღრმავების საქმეში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის მადლობის სიგელები სტრატეგიული მილსადენის დაცვის დეპარტამენტის დირექტორს მის მოადგილე და დეპარტამენტის 26 თანამშრომელს გადაეცა. ნე ბრიტიშ პეტროლიუმის მიერ დაჯილდოვებული იქნა სტრატეგიული მილსადენების დაცვის დეპარტამენტის თანამშრომელი. ჩვენ გადმოგვეცა მადლობის სიგელები და სპეციალური საჩუქრები. იმეც ვიტოვებთ, რომ შემდგომში ესე ნაყოფიერად გაგრძელდება ჩვენი თანამშრომლობა. საქართველოს თავდაცვის მინისტრმა საქართველოში რუმინეთის რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიან ელჩს დუმიტრი ბადეას უმასპინძლა. შეხვედრას რუმინეთის რესპუბლიკის სამხედრო ატაშე პოლკოვნიკი ნიკუ სეკარაც დაესწრო. მხარეებმა საქართველოსა და რუმინეთს შორის თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროში ორმხრივი თანამშრომლობის საკითხები და საომალო გეგმები განიხილეს. საუბარი შეეხო ევროატლანტიკურ სტრუქტურებში საქართველოს გაწევრიანების პერსპექტივებსაც. საქართველოს აახლოებს ევროკავშირთან, აახლოებს ევროპულ ქვეყნებთან. ჩვენი დანაყოფი მხარდამხარ იცავს მშვიდობას და სტაბილურობას ცენტრალური აფრიკის რეგიონში, რაც არის კიდევ ერთი დადასტურება ჩვენი კონტრიბუციისა გლობალურ უსაფრთხოების სისტემაში. For France, for the European Union and for საქართველოს იმ ქვეყნების რიგებშია, რომელიც მკაფიოდ აცნობიერებს საერთაშორისო პასუხის მიღებას. ჩვენი ქვეყანა კარგად აცნობიერებს, რომ გლობალური უსაფრთხოების გამოწვევები ერთმანეთთან კავშირშია. სწორედ ამიტომ აგზავნის საქართველოს თავის სამხედრო მოსამსახურეებს სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში. კონდა ამასთან დაკავშირებით ტრენინგები გავიცანთ თვითონ ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკის კულტურას, თვითონ ბუნებრივ პირობებს, მაცხოვრებელ პირობებს. და მინდა აღვნიშნო, პირად შემოდგენა არის გამოცდილი, არ არის ეს პირველი მისია, ორჯერ არის უმეტესობა ავღანეთში ნაყოფი. თვითონ საომარი სიტუაციებთან მიმართებაში არანაირი პრობლემა არ იქნება, მთავარი არის სრულად ავითვისოთ ეკავური ლანდშაფტი, თვითონ ოპერაციის თავისებურებები და მე ვფიქრობ ეს ოპერაცია კიდევ ერთი წინა გადადგმული ნაბიჯი იქნება ჩვენი შეერული ძალებისთვის იმ გარკვეული გამოცდილების მოპოვების მიზნით. საქართველოს პრეზიდენტმა გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრთან პირისპირ შეხვედრა გამართა. შეხვედრაზე ორ ქვეყანას შორის არსებული ურთიერთობები და საომალო გეგმები განიხილეს. საუბარი საქართველოსა და ევროკავშირის შორის უვიზო მიმოსვლის დაწყებასაც შეეხო. საუბრეთ საქართველოსა და რუმინეთს შორის მიმდინარე სამხედრო თანამშრომლობის საკითხებზე, ამ თანამშრომლობის პერსპექტივებზე. ჩვენ სამინისტროებს შორის შეთანხმებულია
ორხრივი თანამშრომლობის გეგმა 2015 წლისთვის. გეგმავთ საინტერესო ღონისძიების ჩატარებას, ასევე აღსანიშნავია, რომ რუმინეთი არის მუდმივ მხარდამჭერი ჩვენი ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესში. ჩვენ ველით რუმინეთისგან მხარდაჭერის აღმოჩენას მომავალშიც ყველა იმ ინიციატივის განხორციელების პროცესში, რასაც ითვალისწინებს არსებითი პაკეტი, რასაც ითვალისწინებს ნატოსთან ჩვენი ქვეყნის, ჩვენ შეერაღებულ ძალებს დაახლოება. საქართველოს თავდაცვის მინისტრთან, ბატონ მინდიაჯანელიძესთან ძალიან კარგი შეხვედრა მქონდა. ეს მხოლოდ გაცნობიტი შეხვედრა არ იყო. ჩვენ თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროში რუმინეთსა და საქართველოს შორის თანამშრომლობაზე ვისაუბრეთ. ალბათ იცით, რომ რუმინეთი საქართველოში ნატო საკონტაქტო საელჩოა. შეხვედრაზე საქართველოს ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანების საკითხებსაც შევეხეთ. ნატოს ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილება, რომ საქართველო ალიანსის წევრი გახდება, ძალას ჩირჩება. რუმინეთი საქართველოს ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანების გზაზე discuss the endeavors of Georgia. დისკუსია გაიმართა გენდერული ბიუჯეტირების საკითხზე. შეხვედრას გაეცნენ სამეგრელოსა და კახეთის 16 მუნიციპალიტეტში დაგეგმილ ბიუჯეტის დანერგვის შედეგებსა და ქვეყნის მასშტაბით ამ მეთოდოლოგიის გამოყენების შესაძლებლობებს, აგრეთვე დონორი ორგანიზაციების მიერ შემუშავებულ რეკომენდაციებს. შინაგან საქმეთა მინისტრ ალექსანდრე ჭიკაიძის ინიციატივით დაწყებული ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ მიმართული კამპანია ის არაძალადობას ფარგლებში. დანინა ძალადევის სამართლოს უბნის ინსპექტორ გამოძიებლებმა მოსახლეობასთან შეხვედრები გამართეს და საინფორმაციო ბულეტები დაარიგეს. უბნის ინსპექტორებმა მოქალაქეებს განუმარტეს, რომ ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის კამპანიაში აუცილებელია საზოგადოების აქტიური ჩართულობა და პოლიციასთან თანამშრომლობა. ბიუჯეტის პერსპექტივებს საქართველოში ეს არის პროგრამული ბიუჯეტის მიმართულება, რომელიც ითვალისწინებს იმას, რომ ბიუჯეტით, საბიუჯეტო ხარჯებით თანაბრად უნდა ისარგებლონ როგორც ქალებმა და მამაკაცებმა და უნდა იყოს შემუშავებული ისეთ ინდიკატორები, რომელიც გენდერულად სენსიტიური თემების მოგვარებისკენ იქნება მიმართული. მაგალითად, ეს არის თუნდაც საბავშვო ბაღები და მათი განვითარება, რომელიც საშუალებას მისცემს დედებს, რომ ბავშვი მიაბარონ საბავშვო ბაღში და თვითონ ჩაერთონ საქმიანობაში, იმუშაონ, მიიღონ დამატებითი შემოსავალი. ეს ერთი ძალიან მარტივი მაგალითია და ამ მიმართულებით ძალიან ბევრი ნაბიჯია გადასატანილი. ცხეთის რაიონის სოფელ მუხრანში ახალი სკოლა აშენდა, რომელიც რამდენიმე კვირა ფუნქციონირებას შეუდგა. სკოლას დღეს საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა თამარ სანიკძემ და სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრმა ლევან ყიფიანმა მოინახულეს. ახალი სკოლა თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი გათბობის სისტემით, ბიბლიოთეკით, საინფორმაციო ტექნოლოგიებისა და საბუნებისმეტყველო კლას კაბინეტებით აღჭურული. სკოლა ადაპტირებულია სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვებისთვის და აღჭურულია სპეციალური პანდუსებითა და ლიფტით. Да სამშენებლო სამუშაოები მუხრანში და გაიხსნა სკოლა, რომელიც არის 240 მოსწავლეზე გათვლილი. სკოლა არის ნამდვილად მაღალი სტანდარტით აშენებული, ადაპტირებული გარემოთი. აქ ყავთ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეები, სპეცპედაგოგები, არის ექიმის კაბინეტი, არაჩვეულებრივი სასპორტო დარბაზი, რომელიც სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრომ დღეს ინვენტარით აღჭურვა. ნამდვილად ჩვენ ველით, რომ ასეთ პირობებში სწავლის შედეგები ნელ-ნელა გაუმჯობესდება. პედკოლექტივი ძალიან კმაყოფილია სოფლის მოსახლეობაც, იმიტომ რომ ეს იყო ერთ-ერთი კიდევ წინასწარი დაპირება, რომელიც სახელმწიფოსგან მიიღო ამ რეგიონმა და რა თქმა უნდა ძალიან მოხარულებული არაჩვეულები გარემოა შექმნილი ახალი სკოლა, ბავშვების გახარებულები, მასწავლებლების თავისთავად. მე დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ქალბატონ თამარ სანიკიძეს, ჩემს კოლეგას, რომელმაც მომცა საშუალება, რომ წამოსულიყავი და შეხვედროდით მოსწავლეებს. ჩვენ ჩვენი მხრიდან მოსწავლეებს დაურიგეთ და ვაჩუქეთ სხვადასხვა სპორტული ინვენტარი. რა თქმა უნდა, ჩვენ ჩვენი კომპეტენციის და ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში გვინდა, რომ ჩვენი მომავალი თაობა იყოს უზრუნველყოფილი, ყველაფრით უზრუნველყოფილი ესეთი დარბაზით, ესეთი ინვენტარით და იმ ბიბლიოთეკებით, რომელიც არსებობს სკოლაში. ამიტომ ჩვენ ერთიანი ძალისხმევით ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენ ქვეყანაში აღმოვხრათ ის პრობლემები, რომელიც არსებობს და მომავალს ალბათ იმედიანად შევხვდით. მე მინდა გადმოგცეთ ჩემი სიხარული და ბედნიერება დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. მინდა მადლობა გადაუხადო ყველას, ვინაც ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს პატარა ბავშვებს თვალებში ჩაუტყენა სხივნათელი ღიმილი. მე იმედი მაქვს, რომ
ამ სკოლის კედლებში იქნება ძალიან კარგი სწავლასწავლების ხარისხი. ამის საშუალება ჩვენ მოგცა სამინისტრო. გვაქვს ადაპტირებული გარემო სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მოსწავლეებისთვის და გვაქვს ყველა პირობა, რომ ქონდეს მაღალი ხარისხი სწავლების. ასეთი სკოლის აშენება ნამდვილად საჭირო იყო იმისათვის, რომ ჩვენი მოსწავლეები სწავლობდნენ მოძველებულ შენობაში, სადაც არ იყო ინფრასტრუქტურა იმისათვის, რომ ბავშვებს მიეღოთ ნორმალური სწავლა განათლება. გადაცემის მეწერულს ტრადიციულად ვალუტის კურსს გაგაცნობთ: 1 ამერიკული დოლარი 1.92 თეთრი ეღირება, 1 ევრო 2.38 თეთრი, 1 დიდი ბრიტანეთის გერმანკა სტერლინგის ღირებულება 3 ლარი, 1 რუსული მონეტის ფასი კულამდებურად 4 თეთრია. მაშა ასეთ ქვენ უყურებთ დღის ამბებს ტელეკომპანია ქართული არხის ეთერში. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.